32-27. 7 წუთი 20 წამი. ნაკლილი თავადვე ბრუნში შევიდა და შოუსგან მიიღო კიდევაც დაფარება. რომელსაც 9 ქულა აქვს და 9 ქულა დელტაში ყველაზე მეტია. მურცმანაშვილი გაუშვა სამიანი, არაზუსტია ბურთით, რჩება ბულიავა, გრანტი იხსნებოდა, თუმცა მაკლილი მოძებნა და ზუსტია მაკლილი. ეს ახლა ბულიავას ორი ქულა უფრო იყო. კი, დაუხატა. გააკეთა, დახატა ბულიავა. დახატა აქ შოუ. სეზონის პირველი ჰაილაიტი აი განმეორებით. რაც შეეხება გურჯანს, გურჯანი მომდენო შეხვედრას თბილისში ჩაატარებს კავკასიის წინააღმდეგ. ბულიავა ჩაიჭრა ეს გადაცემა, შოუ თავად შევიდა, ჩააგდო კიდევაც. და მისთვისაც პირველი მატჩია. შოუ კარგი გამჭრელი პასი და სალაძე მათ ჩააგდოს მისთვის გუნდში ეთამაშება მას, ელიაძე იხსნება, მიიღო ბურთი, შოუ თავისუფალია პერიმეტრზე. გაუშვა სამიანი, ჩააგდო. შესაბამისად დრო დაჭირდება ორივე მოთამაშეს. აბა მაკლილი შევიდა, არ ჩავარდა, დვალიშვილი ხსნის. ლომეძე აბა რამე ორდინალური. ეს არის! შესანიშნავი ალეოპი, ალბათ ეს გახლავთ მატჩის მთავარი ჰაილაითი.